შუადღემში დობის 22 ივნისის მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში ვექა ბაციკადა ჩაგაყენებთ, გვიყურებთ TV პირველს და გვისვენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით. ამ წუთებში ბავშვთა სამყაროს მიმდებარე ტერიტორიაზე სავაჭრო ცენტრის აქციონერები აქციას მართავენ. ადგილზე ჩვენი ჟურნალისტი სალომე მეცხვარიშვილი იმყოფება. სალომე, სულ რამდენიმე დღის წინ ჩვენ გავავრცელეთ ინფორმაცია, რომ ბავშვთა სამყაროს საქმე პროკურატურას გადაეცა და ასევე სააქციო საზოგადოების ადვოკატი ხანძრის ხელოვნურად გაჩენაზეც საუბრობდა. ველი ჩვენგან ბოლო ინფორმაციას. ვექა მოგესალმები, სააქციო საზოგადოება ბავშვთა სამყაროს აქციონერები არიან დღეს შეკრებილები და ხანძრიანი შენობის წინ. ისინი ითხოვენ, რომ სწორედ პროკურატურამ ცნოს ისინი დაზარალებულებად, რისი სტატუსიც ამჟამად მათ არ გააჩნიათ. ისინი აგრეთვე ითხოვენ ობიექტურ და დროულ გამოძიებას. მათ აქვთ გარკვეული ეჭვი, რომ კონკრეტული აქციონერები მოქმედებენ მათ წინააღმდეგ და საგამოძიებო უწყებებს აწვდიან ინფორმაციას იმის შესახებ, რომ თავად ამ აქციონერებმა მოაწყეს ხანძარი ბავშვთა სამყაროს შენობაში. გაზეთებში რომ იწერება და იმ ტელევიზიით ჩვენ ველოდებოდით გამოძიების დამთავრებას, რომ გამოჩენილი იყო ძირითადი ვინც დააწვა, დამნაშავე და ამიტომ ვიყავით გაჩვენებულები, რა თქმა უნდა და ხმას არ ვიღებდით. ბანკებმა გადაგვივადეს სესხები 6 თვით. მაგრამ არის მიკროსაფინანსოება, რომელმაც აგერ მე დამადო საახსრულებო ფურცელი უკვე. და დამიყადაღა ყველა ქონება ჩემი თავდებების და ჩემიც. ჩვენ ვეჭობთ, ჩვენ აი ეს ხალხი ვინც შევიკრიბეთ, ჩვენ ყავს ორი აქციონერი, თენგიზ ლოლაძე და მაყვალა ომაძე, რომლებიც გაყარა სააქციო საზოგადოება მექრთა მეობისთვის და ამის საბუთებიც გვაქვს, თუ საჭირო იქნა, ამის შენახული საბუთები გვაქვს. გაბოროტდნენ, რახან გაყარეს, ორი კაცი აღმოჩნდა ცალკე და აი ეს ამდენი ხალხი ცალკე. ამიტომ დადიან ყოველდღე პროკურატურაში, სადაც შეუშვებენ და კარებს გაუღებენ და სრულ ინფორმაციებს აწვდიან ჩვენზე, თითქოს ჩვენ დავწვით თუ ჩვენა ვართ მტყუანი, ეს დღემდე ვერ გვაგვიკვებია და მაგათ სრულ ინფორმაციებს მე მგონი ასდევენ კიდეც ვიღაცები, იმიტომ რომ შეტანილი წერილი, მოწერილი პროკურატურაში, რომ ჩვენ დაზარალებულად უნდა ვეცნეთ, უარი მოგვივიდა უკან. ახლა ჩვენს გვერდით იმყოფება სააქციო საზოგადოება ბავშვთა სამყაროს იურისტი ვაჟა მაისურაძე. ბატონ ვაჟა, მოგესალმებით. პირველ რიგში საინტერესო არის თქვენი შეხედულება აი ამ გამოძიებასთან დაკავშირებით. მე რამდენადაც ვიცი, თქვენ გაქვთ ეჭვი, რომ სპეციალურად მოხდა აქ ხანძრის გაჩენა. პირველ რიგში საინტერესოა, საიდან არის თქვენი მხრიდან აი ამ ეჭვის საფუძველი და ვისზე გაქვთ, ვინ არის თქვენთვის მთავარი ეჭვმიტანილი? ჩვენი ეჭვი სამწუხაროდ დადასტურდა, დადგენილი ფაქტია, რომ მოხდა ხანძრის წაგიდება. ჩვენ სხვა ვერსიას თავიდანვე გამოვრიცხავდით, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო, იმდენად იყო მოწესრიგებული აქ ელექტროსისტემები და სახანძრო სისტემები, რომ შეუძლებელი იყო ბრალის აქეთ გამოტანა. დადგენილია წაგიდების ფაქტი, მაგრამ ნაცვლად იმისა, რომ გამოძიება აქტიურად მუშაობდეს დამნაშავის გამოვლენასა და დაჟიაზე, დღეს შექმნილია ისეთი ვითარება, რომ თავად სააქციო საზოგადოების და მისი მენეჯმენტის მიმართ ხდება ბრალის გადატანა. არაფერი ჩვენ ასეთი შტაბეჭდილება გვექნება და ამას ადასტურებს თუნდაც ის გარემოება, რომ გამოძიებისათვის სამარცხვინოდ დღემდე სააქციო საზოგადოება სავაჭრო სახლი ბავშვთა სამყარო არ არის ცნობილი დაზარალებულად, რომელსაც მიადგა ყველაზე მეტი ზიანი, რამოდენიმე ათეული მილიონი ლარის ოდენობით და დაზარალებულად არ ცნობით ბავშვთა სამყაროს ესპობა ერთი მხრივ საპროცესო უფლებები გამოძიებაში, საგამოძიებო მოქმედებებში მონაწილეობის დროს, ასევე ესპობა შესაძლებლობა ყოველ შემთხვევაში გაურკვეველი ვადით გადაიდება სადაზღვევო ანაზღაურების საკითხი და ეჭვის ქვეშ დგება შემდგომში საზოგადოების ფუნქციონირება. მე როგორც ვიცი, თქვენ მიმარცეთ კიდევაც საქართველოს პროკურატურას, რომ ყოფილიყო თქვენთვის მონიჭებული დაზარალებული სტატუსი. რატომ არ მოხდა თქვენთვის დაზარალებული სტატუსის მონიჭება? რა იყო გამოძიების არგუმენტი ამ შემთხვევაში? გამოძიების არგუმენტი ფორმალური თვალსაზრისით ძალიან
სუსტია, დაუსაბუთებელია სამართლებრივად და მითითება აქვს თითქოს ჩასატარებელია საგამოძიებო მოქმედებები. ცხადია, უამრავი საგამოძიებო მოქმედებაა ჩასატარებელი, მაგრამ ფაქტია სახეზია, რომ ძირითადი ქონება ბავშვთა სამყაროსი განადგურებულია და ამას მთელი ქვეყანა ხედავს. ასევე ის, რომ ბავშვთა სამყარო უცნობელი უნდა იქნეს თუ არა დაზარალებული ეს საკითხი არც კი უნდა იდგეს. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის სამარცხვინო და კურიოზული ფაქტი, რაც ამ ხალხს უჩენს ეჭვს გამოძიების ობიექტურობის მიმართ. ეს ხალხი არიან აქციონერები და უშუალო მოეჯარები ბავშვთა სამყაროსი, რომლებიც ყოველთვის იყვნენ ეკონომიკურად აქტიურები, არასოდეს არ ყოფილან სახელმწიფოზე დამოკიდებული. ამ უბედურების შემდეგაც კი არ მოუთხოვიათ სახელმწიფოსგან დახმარება და კომპენსაცია იმ იმედით, რომ დროულად დასრულდებოდა გამოძიება, დროულად მოხდებოდა სადაზღვევო თანხის ანაზღაურება და ამ თანხით შემდგომში შეძლებდნენ ისევ რაღაც საქმიანობის წამოწყებას. ცხადია, ეს ადგილი აქ ფუნქციოდ ვერ დარჩება და ისეთი ვითარებაა შექმნილი დღეს, რომ ეჭვი გვიჩნდება, დამნაშავის მიზანი მიღწეულია პირველ ეტაპზე წარმატებით თუ შეიძლება ითქვას განხორციელდა ამ ქონების განადგურება და გვეჩვენება, რომ შემდგომი ეტაპი იქნება, რაც არის დარჩენილი იმის სხვადასხვა გზითა და საშუალებებით წართვევის მცდელობა. ვინ არის დაინტერესებული აი ამაში, როგორ ფიქრობთ? ამაში დაინტერესებული შეიძლება იყოს ტვირთის ბავშვთა სამყაროზე გადმოტანაში დაინტერესებული შეიძლება იყოს ბევრი სუბიექტი, მაგრამ რაც შეეხება თვითონ დამნაშავეს, ვინც ეს განახორციელა, აქაც ჩვენთვის ძნელია ვინმეზე კონკრეტული მითითება, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ადგილი საქართველოში არის ყველაზე მიმზიდველი კომერციული თვალსაზრისით და ვეჭვობთ, რომ ვიღაცას ძალიან ცუდად ქონდა დადგმული თვალი ამ ადგილს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა შეგვეძლო მოგესმინა სააქციო საზოგადოება ბავშვთა სამყაროს იურისტის განმარტებები დღევანდელი აქციის მიზეზებთან და მიზნებთან დაკავშირებით. მე შეგახსენებთ, რომ ბავშვთა სამყაროში ხანძარი მიმდინარე წლის იანვარში გაჩნდა, თავად სააქციო საზოგადოებაში კი დაახლოებით 90 აქციონერია. მადლობა, სალომე მეცხოველიშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. განაგრძობთ გადაცემას და კიდევ ერთი მთავარი თემა, დაგვიანდა თუ არა მთავრობას პრევენციული ღონისძიებების გატარება სამეგრელოში თხილის პლანტაციების შეწამვლის კუთხით. ჩვენი გადამღები ჯგუფი გუშინ დაბრუნდა სამეგრელოდან, სადაც ამ მხრივ არც თუ ისე სახარბიელო სიტუაცია დახვდა, როგორც ადგილობრივები აცხადებენ, პრევენციული ღონისძიებები უკვე დაგვიანებულია, უფრო კონკრეტულად თუ რას ამბობენ პლანტაციებში მომუშავე ადგილობრივები და როგორია მთავრობის პოზიცია, ამას დავით ჯალაღონია გვეტყვის, დავით შუადღემ მოგესალმებით, ჩვენ ზუგდიდის რაიონში ვიყავით, სადაც ადგილობრივ მოსახლეობას ვესაუბრეთ. გუშინ სპეციალისტები ჩასულები იყვნენ შესაწამლის საშუალებებით. ადგილობრივების განცხადებით, აზიური ფაროსანას გასანადგურებლად შეწამლა უკვე დაგვიანებულია და თუ მაგალითად გასულ წელს 1 ტონა მოკრეფილი თხილიდან დაახლოებით 20% საღი იყო, წელს ვარაუდობენ, რომ მოსავლის 90% დაახლოებით უვარგისი იქნება. მათი შემოსავლის ძირითადი წყარო კი თხილის პლანტაციებშია, ამიტომ როგორც ამბობენ, წელს რთული ზამთარი ექნებათ. შარშან იყო 20% თხილი, შემოსავლის 20%. ქონდა 900 კილოგრამი, იყო 200 კარგი, 700 არაფრად არ ვარგოდა. დამბალი წელს უფრო უარესი მდგომარეობა. ეს ადრე უნდა შეწამლათ, ერთი თვე ნახევარი წელი რო შეწამლათ, უფრო კარგი იქნებოდა და შემოსავალი მეტი გვექნებოდა. მაგრამ რა ვიცი, ამინდი არ იყო, თხილის გული არის დამბალი. უარგისია მან. ახლა ხედავთ თქვენ დღეს როგორ წამლავდით. ეს 1-2 თვით წინ ყოფილიყო, როცა დაყოფი რო წამოვიდა, მაშინ როცა დაყოფი იზრდებოდა, მაშინ რო გაიგეთებიათ, ეს ყველაზე უფრო კარგი იქნებოდა. ან ჩვენთვის დაერეგებიათ ეს წამლები. შარშანდა წილთხილი უკვე ფაქტობრივად დალბა სამეგრელოში მარტოდ ერთადერთი შემოსავალი იყო თხილი. ამის საზრდოობდა ხალხი, დასაქმება არ არის, არაფერი არ სამუშაო ადგილები და 2 წელიწადია თხილის საერთოდ არის დამპალი. მეტი სხვა წყარო არაფერი არ აქვს, იყო მარტო სამეგრელოში იყო ის კულტურა იყო თხილი და ჩაი არ არის და მარტო იყო თხილი. ამის საზრდოობდა ხალხი და ახლა 2 წელიწადია ხალხს ბანკების ვარია ყველაფერი და რითი გადაიხდა ამის იმედი ხონდა ყველას. всё თხილი დალბა. კი ახლა რაღაცა შემოიტანეთ ხა ის თავრობა რაღაცა წამლავენ, მაგრამ ეს უკვე გვიან არის, უკვე всё. თხილის ამბავი წელსაც დამთავრებული არის. ახლა ზამთარი მოდის, უკვე ზამთარი მოდის და რითი შეინარჩუნ თავი არიციან. ამ განცხადებებიდან გამომდინარე მთავრობის დღევანდელ სხდომაზე სოფლის მეურნეობის მინისტრთან დავინტერესდით
როგორ მიმდინარეობს აზიურ ფარუსანასთან ბრძოლის პროცესი, ლევან დავითაშვილი აღნიშნავს, რომ სურსათის ეროვნულ სააგენტოს მედიის დახმარებაც სჭირდება ადგილობრივი მოსახლეობის ინფორმირების მიზნით, რომ პრევენციული ზომების გასატარებლად დროულად დაიჭირონ თადარიგი. მინისტრის განმარტებით, პრეპარატების გამოყენების პროცესი დაგვიანებული არ არის. რაც შეეხება კონკრეტულად უშუალოდ წამლობას, რა თქმა უნდა, ეს არის დამოკიდებული ბევრ ფაქტორზე, დამოკიდებული იყო ამინდებზე, დამოკიდებულია თვითონ იმ ფაზაზე მავნებლის, როდესაც ეფექტურია წამლობა. ხელს დასავლეთ საქართველოში, სამეგრელოში, გურიაში, იმერეთში და მათ შორის აღმოსავლეთ საქართველოში განთავსდა სპეციალური ხაფანგები და ფერომონები, რომელიც იზიდავს ამ მავნებელს და შეიქმნა ელექტრონული ბაზა მონიტორინგის და ჩვენ ვახორციელებთ დასაწყისიდან ყოველდღიურ მონიტორინგს და დაკვირვების შედეგად განისაზღვრა ის ზუსტი მომენტები, როდესაც უნდა მომხდარიყო ქიმიური ჩარევა. ამიტომ ყველაფერი მიდის გეგმიურად, ყველაფერი მიდის იმ წესების მიხედვით, რომელზეც სპეციალისტები თანხმდებიან და ეს იქნება მაქსიმუმი, რაც შეიძლება გაკეთდეს. როგორც იცით, აზიური ფარუსანა დასავლეთ საქართველოში 2015 წელს დაფიქსირდა და დაარქვს უკვე რამდენიმე ათეული მილიონი დოლარის მოცულობის ზარალი მიადგა. ეს პრობლემა ექსპორტზე აისახა. საქსტატის მონაცემებით მიმდინარე წლის პირველ 5 თვეში დაახლოებით 26 მილიონი დოლარის მოცულობის თხილი და სხვა კაკალი გავიდა ექსპორტზე, რაც 2016 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე ორჯერ ნაკლებია. შესაბამისად, თხილმა უმსხვილესი საექსპორტო პროდუქტების ათეული დატოვა. ბექა მადლობა, დათო ჯალაღონია იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში და განიხილება თუ არა ენერგეტიკის მინისტრის თანამდებობაზე ილია ელოშვილის კანდიდატურა და რა ახალ დეტალებზე საუბრობს ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე ხუდონხესის მშენებლობასთან დაკავშირებით. ელენე გოგბერაშვილი უნდა შემოგვიერთდეს. ელენე, შუადღე მშვიდობის. გისმენთ. ბექა, როგორც ცნობილია, ხუდონხესის ინვესტორთან პროექტის გამოსყიდვის თაობაზე სახელმწიფო მოლაპარაკებებს აწარმოებს. ენერგეტიკის მინისტრი თვლის, რომ სახელმწიფო ამ პროექტს უკეთ განახორციელებს. მინისტრის მოადგილეს ილია ელოშვილს ვკითხეთ, რა ეტაპზეა მოლაპარაკებები ინვესტორთან და რა იქნება თანხის ის მოცულობა, რასაც სახელმწიფო პროექტის სანაცვლოდ ტრანსელექტრიკას გადაუხდის. ილია ელოშვილი პროცესების დასრულებას 1 წლამდე პერიოდში ვარაუდობს. რაც შეეხება თანხას, მისი ინფორმაციით, საუბარია დაახლოებით 20 მილიონ დოლარზე, რა თანხაც პროექტზე ტრანსელექტრიკამ ამ დრომდე დახარჯა. შეკრულებებში 6 თვიდან 1 წლამდე საბოლოო ჩამოყალიბება მოხდება როგორც სახელმწიფოს მხრიდან და ინვესტორთან მიმართებაში, ასევე საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთანაც და ახალი სტრუქტურა ამ პროექტის განხორციელების დალაგდება 6 თვიდან 1 წლის განმავლობაში. სავარაუდო თანხის მოცულობა სადღაც 20 მილიონ დოლარამდე არის ჩვენი ინფორმაციით დახარჯული, თუმცა ამას სჭირდება გადამოწმება აუცილებლად ჩვენი მხრიდან და დამოუკიდებელი აუდიტის მხრიდან. მას შემდეგ, რაც ენერგეტიკის მინისტრი კახიკალაძე დედაქალაქის მერის ერთ-ერთ კანდიდატურად მოიაზრება, საუბარია, რომ მას მინისტრის პოსტზე ილია ელოშვილი შეცვლის. ელოშვილი აცხადებს, რომ მასთან აღნიშნულ საკითხზე კონსულტაციები არ შემდგარა, თუმცა, როგორც აღმოჩნდა შეთავაზების შემთხვევაში, ის მინისტრობაზე უარის თქმას არ აპირებს. არა შემოუთავაზებია და ვიფიქრებ ნამდვილად, არ ვიძახი უარს ვიტყვი, მაგრამ ნამდვილად დავფიქრებ, იმიტომ რომ ნებისმიერი თანამდებობა, ამას ახლა არ ვიძახი უბრალოდ, იმიტომ რომ უნდა უბრალოდ ვიძახდე. მე 4 წელია ამ პოსტზე ვარ, მოადგილის პოსტზე, ძალიან კარგად ვიცი რა გამოწვევებია, ძალიან კარგად ვიცი რა სირთულეებიც ახლავს ამას და ნებისმიერი თანამდებობა პირველ რიგში არის პასუხისმგებლობა. შესაბამისად, ესეც ხელაღებით ვერ გეტყვით, მე უნდა ავწონო, თუ ეს შემოთავაზებები გავიარო, ასევე კონსულტაციები და შემდეგ გაცნობს, მაგრამ ეხლა ამას საუბარი საერთოდ არ არის. ენერგეტიკის მინისტრის მოადგილემ აღნიშნული განცხადებები არბიტრაჟის როგორც სასამართლოს ალტერნატივის თემაზე გამართულ სამუშაო შეხვედრაზე გააკეთა, სადაც საუბარი შეეხო არბიტრაჟის როგორც დავების გადაწყვეტის ეფექტურ მექანიზმს და მისი გამოყენებით დავების გადაწყვეტის უპირატესობების წარმოჩენა სასამართლოსთან შედარებით. ასეთი მექანიზმი ძალიან ხელს შეუწყობს იმას, რომ დავებმა არ გადაინაცვლონ სასამართლოს სიბრტყეში, ნაკლებად მოხდეს ასეთი მწვავე დაპირისპირება მხარეებს შორის და ასევე ეფექტურად მოხდეს ძალიან დროულად ნებისმიერი დავის გადაწყვეტა მხარეებს შორის, რაც ორივე მხარესთვის იქნება მომგებიანი. არბიტრაჟი არის ერთ-ერთი, რადგანაც ის იცავს ინვესტიციებს და მათი მეშვეობით ხდება დავის გადაწყვეტა. ანუ დავები რა არის, არავის არ უნდა დავა, მაგრამ პრევენციის სახით ხდება მათი გადაწყვეტილებები.
ხდება. ამიტომ ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც სასამართლოს ძალიან იკვლევენ ინვესტორები და ასევე რა არბიტრაჟი გვაქვს და რა მიმართულებით მიდიან. ამდენად განვითარებული და კარგად ჩამოყალიბებული საერთაშორისო პრაქტიკით შესაბამისად ჩამოყალიბებული არბიტრაჟი არის ძალიან მნიშვნელოვანი. კომპანიების ინტერესი არის საკმაოდ დიდი და შესაბამისად რა თქმა უნდა მომავალში უკვე ალბათ კომპანიები იფიქრებენ იმასთან დაკავშირებით რომ მათ არბიტრაჟი უკვე შესაბამისად სიმსწრები ხელშეკრულებების დადების პირობებში თქვა და საინვესტიციო ხელშეკრულება იქნება იმპორტის განხორციელების დროს იქნება თუ ადგილობრივ ბაზარზე ურთიერთობის დროს იქნას გამოყენებული საქართველოს საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის სავაჭრო სამრეწველო პალატამ 2013 წელს დააფუძნა. დღემდე ცენტრმა 5 ბიზნეს დავა უკვე გადაწყვიტა. ბექა. მადლობა ელენე გოგბერაშვილს და სწორედ არბიტრაჟის თემაზე განვაგრძობთ საუბარს საქართველოს საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის გენერალურ მდივანთან ბექა ინჯიასთან. შუა დღე მშვიდობის ბატონო ბექა, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში მოდით დღევანდელ შეხვედრაზე ვისაუბროთ. თქვენი ცენტრი აქტიურად მართავს ცნობადობის ამაღლების კამპანიებს, რეგიონებში მიმდინარეობს სხვადასხვა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს ხვდებით. დღეს რა სახის შეხვედრა ჩატარდა, მაყოფილი ხარ თუ არა შედეგებით და კომუნიკაციით, რომელიც შედგა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ხაზი მინდა გავუშვა პირველ რიგში, რომ თქვენი აქტიურობა და რამდენჯერმე გყავდით მოწვეული და თქვენი დაინტერესება ძალიან მნიშვნელოვანია და ზოგადად მედიის ხარდაჭერა მაგ კუთხით კარგია. ზუსტად გადავაბავე ხა აქედან გამომდინარე ხარდაჭერა მედიის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენი ზუსტად ეს კამპანია, მოდი ასე დავარქვათ, კამპანია მოიცავს არა მხოლოდ ჩვენი საარბიტრაჟო ცენტრის ცნობადობის ამაღლებას, არამედ ზოგადად არბიტრაჟის ცნობადობის ამაღლებას და ესენი ურთიერთკავშირშია ძალიან, იმიტომ რომ თუ არბიტრაჟი ეწოდინებათ რა არის, შემდეგ რა თქმა უნდა ჩვენი ცენტრიც მზად არის რომ მიიღოს დავები და გადაწყვიტოს. ჩვენ წლევანდელი წელი ზუსტად არის იმის რომ მოვახდინოთ დარგის ცნობადობის ამაღლება და სხვადასხვა მიმართულებებით დავიწყეთ ამის გაკეთება. პირველი არის მთავარი სტრატეგია 2017 წლის ცნობადობა. ჩვენ ანუ მნიშვნელოვანია ეს შარშან ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების მე ძალიან გვეხმარება ევროკავშირი და გაეროს განვითარების პროგრამა. მათი დახმარებით ჩვენ მოვახდინეთ ესე ეგრეთ წოდებული სასწავლო კურსი ერქვა, ჩვენ ვიყავით ვენაში, ვენის საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრში და სტოკჰოლმში, სტოკჰოლმის საჯარო სამწუხარო პალატის საარბიტრაჟო ინსტიტუტში. ესენი არიან ერთ-ერთი უძველესი, მაგალითად სტოკჰოლმის არის საუკუნის დასაწყისში ჩამოყალიბდა და ერთ-ერთი ძალიან ცნობილი არბიტრაჟები. მათი ცნობადობის პრობლემა არ აქვს. არ აქვს ცნობადობის პრობლემა. თუმცა ჩვენი ორი მიმართულება, ერთი რომ თვითონ ცნობადობის პრობლემა გვაქვს, მეორე არის რომ თქვათ იციან და რამდენი ხანი უნდა დავების წარმოშობას, ბიზნეს დავებზე გვაქვს ლაპარაკი. საშუალო სტატისტიკურად, როდესაც ჩვენ მათ გავიგეთ, სხვათა შორის ორივე დამოუკიდებლად ვიკითხეთ ეს კითხვები და ზუსტად ერთი და იგივე პასუხი მივიღეთ. დაახლოებით გარკვეულ პერიოდში ხელშეკრულებაში გათვალისწინებულ საარბიტრაჟო დავებს ჭირდებათ 2, 3, 4 წელი დავების წარმოშობას. ანუ სტატისტიკურად, აი ამ ჩადებული ხელშეკრულებებიდან ყველა რა თქმა უნდა არ წარმოიშობა დავა და არ გადაიზრდება არბიტრაჟში, მაგრამ ამდენი წელი ჭირდება. ჩვენი ცენტრი ზუსტად აი ამ პერიოდის განმავლობაშია ეხლა, რომ ჩვენ დავებიც გვაქვს და კიდევ ველოდებით რომ იქნება. ნუ ხა ძალიან ჩვენი გადასახედიდან დავების არსებობა რა თქმა უნდა ზოგადად ცუდია ბიზნესისთვის, მაგრამ ამის გარეშე ბიზნესი არ არსებობს. ხო, მაგრამ მათი ეფექტური გადაწყვეტა ძალიან მნიშვნელოვანია, როცა დავის ეტაპზე მიდის უკვე საქმე და აქაც მნიშვნელოვანია რომ სასამართლოსთან შედარებით უპირატესობები, რომელსაც ესაუბრებით ბიზნესზე, აი ეს უპირატესობები რა არის და ზოგადად ამ შეხვედრების პერიოდში რა ტენდენცია გამოიკვეთა, რამდენი ინფორმირებულია ბიზნესი, თქო სანდოობა მეორე თემა, მაგრამ ჯერ უნდა იცოდნენ არბიტრაჟის შესახებ. მოდი თავიდან დავიწყოთ დღევანდელს გამოჩა არ შევხებივარ დღევანდელი შეხვედრა იყო აი ამ კამპანიის გაგრძელება სექტორული შეხვედრებით. პირველად დავიწყოთ ჩვენ ინფრასტრუქტურის მშენებელთან, მშენებელ კომპანიებთან გავაკეთეთ რამოდენიმე საახლობთ ერთი თვის წინ. ეხლა იყო ნავთობ იმპორტიორები და ნავთობთან დაკავშირებული მწარმოებელი და შემომტანი კომპანიები, რომლებიც თავისი ნიუანსები და თავისი დამახასიათებელი ნიშნები ამ კომპანიების საქმიანობას გააჩნია, რა თქმა უნდა და ჩვენ ამ შეხვედრების დროს თავიდან ვითვალისწინებთ და ამ მიმართულებით პრაქტიკულ რჩევებს ვაძლევთ. რა თქმა უნდა, რომ ხა შევეხები კონკრეტულად ამ შეხვედრას და ამ ნავთობ იმპორტიორებს და უპირატესობის კუთხით როგორ იყოს დავისვათ ამ უპირატესობას ამბობ. მაგალითად, ნიუანსი რაც ამ კომპანიებს გააჩნიათ არის ის, რომ ეს კომპანიები საქართველოში არ არის ნავთობი და ამ ენერგიის წყაროზე ჩვენ ვარ დამოკიდებული.
არის ცოტა შეიძლება, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არის სხვაში წეთი, რომელიც ჩვენ შეიძლება მოვიხმაროთ. აქედან გამომდინარე ეს პროდუქცია, ეს რა სახისაც არ უნდა იყოს, ეს არის ყველაფერი შემოწვა. ზოგი ხმარდება გზის შენება, ზოგი საწვავი და ასე შემდეგ, ზოგი ენერგია და ამუშავება. ყველა არის შემოტა, ანუ რეალურად ყველა ამ კომპანიას უწევს უცხოურ კომპანიებთან ხელშეკრულების დადება. უცხოურ კომპანიებთან ხელშეკრულების დადება ეს უკვე იმ ფართო კიდე ახალი ნიუანსების გათვალისწინების სფეროში შედიან და ცდება ადგილობრივ არბიტრაჟის სფეროს და გადადის საერთაშორისო არბიტრაჟის სფეროს. საერთაშორისო არბიტრაჟი უკვე აქვს ადგილი, როდესაც ერთი მხარე თუ არის უცხოური ელემენტი თუ შემოდის. რა თქმა უნდა, ეს კომპანიები დგან ამ ნიუანსის წინაშე, რომ მათ რა თქმა უნდა შიდა ბაზარზეც არიან, მაგალითად ავიღოთ დიდი კომპანია, რომელიღაცა, თქვა ავიღოთ ვისოლი. ხო, ლუზრის, რომელსაც შემოაკიდევაც და ასევე ადგილობრივ ბაზარზეც არის. მათ ამ შემთხვევაში ადგილობრივი დავებით შეიძლება ქონდეს და საერთაშორისო დავები. განსხვავება რა თქმა უნდა არის და არბიტრაჟს თუ ადგილობრივ საკითხებში, ლოკალურ დავებში შეიძლება კიდე კონკურენტიის წია გაუწევოს სასამართლო. უცხოურ დავში კონკურენტი რეალურად არ ყავს. საერთაშორისო სტატისტიკა არის, რომ დაახლოებით 90% დღევანდელ სოფლიოში იდება არბიტრაჟი. ანუ გამომდინარე იქიდან, რომ არავის არ სურს რომელიმე ქვეყნის სასამართლოში წასვლა. რაც შეეხება ქვეყნის შიგნით უპირატესობას, აი რო გავშალოთ ეს თემა. მოკლედ უნდა გითხრა, იმიტომ რომ საწყოდ მე გვაქვს და მაქსიმალურად მოკლედ. ძალიან მოკლედ პირველ რიგში ჩვენ გადაცემის დაწყებამდე მე ახსენე, ეს არის სისწრაფე. მარტივია, რომ არბიტრაჟი გვაქვს ერთი ინსტანცია, ანუ ერთ პროცესში თავდება თლიანად, როცა სასამართლოში გვაქვს ამდენი. სამი ინსტანცია, ბევრი არ არის, მაგრამ სამი, რომელიც წლები ჭირდება და საქართველოში სასამართლოს პრობლემა იცით ეს გადატვირთულობა და რაღაც კუთხით ქვეყანა და სახელმწიფო მაგ კუთხით ჩვენ გვიჭერს ხალხს, რომ ხელი შეუწყოთ განტვირთვას და მეორე ყველაზე რამთავარია, მხარეებს შეუძლიათ თავისი შესაბამისი პროცესი წარმართონ, დანიშნონ თავიანთი დავის შესაბამისი არბიტრი კვალიფიკაციის იმ კვალიფიკაციის გათვალისწინებს აკონტროლებენ პროცესს აი ამაზე დიდი კომფორტი არ არის არამედ შინაარსსაც ამ პროცესში. აი ეს არის უდიდესი მადლობა ბექა, წარმატებებს გისურვებთ 2017 წელს ამ ცნობიერების ამაღლების მიმართულებით და ვფიქრობ რომ ჩვენი მხარდაჭერასაც როგორც მედია საშუალების იქნება. ბექა ინჯია იყო საქმის კურსის სტუმარი, მადლობა მას კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის და დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელი კოტე სულამანიძე რესტორნების და ბარების წარმომადგენლებს პასუხობს ახალი ინიციატივით საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევა სავალდებულო ხდება. რასაც კერძო სექტორის ნაწილი ნეგატიურად ხვდება, კოტე სულამანიძე განმარტავს, რომ ობიექტების სია, რომელშიც დაზღვევა სავალდებულო გახდება, მთავრობასთან შეთანხმებით შედგება. ამასთან სულამანიძე ამბობს, რომ სხვადასხვა ობიექტებისთვის მათი რისკის გათვალისწინებით ინდივიდუალური შეთავაზებები იქნება. საუბარი პასუხისმგებლობის დაზღვევაზე. ანუ არავინ არ თხოვს მათ, რომ მათივე ქონება დაასკვეს. საუბარი არის პასუხისმგებლობა, ანუ მათი ბრალეულობით თუ ზიანი მიადგა მესამე პირს, რომელიც ამ ობიექტში იკრიბება, ეს მესამე პირი უნდა იყოს სწორედ დაცული, რომ ის ზიანი რაც მას მიადგა, მოხდება მისი ანაზღაურება. ობიექტები დადგენილი არ არის, ობიექტების დადგენა ამ კანონპროექტის შესაბამისად მოხდება მთავრობის მიერ. განისაზღვრება ეს ობიექტები, სადაც არის მაღალი რისკი საზოგადოების წინაშე და შესაბამისად შემდგომ მოხდება დადგენება ზუსტი ობიექტების და პირობების ნასაზღვრად. საწოლზე ფასების შემცირდა ავტოპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ხელმძღვანელის განცხადებით ბენზინგასამართ სადგურებზე ფასები დაახლოებით 5 თეთრი დაკორექტირდა. ვანო მთვრალაშვილის თქმით, საწოლზე ფასების კლება საერთაშორისო ბაზარზე ფასების შემცირებამ და ლარის კურსის დასტაბილურებამ განაპირობა. მთვრალაშვილი პროგნოზირებს, რომ ავტობზე ფასების შემცირების ტენდენცია გაგრძელდება და ავტოპროდუქტებზე ფასი 5-დან 10 თეთრამდე დაიკლებს. მცირდება ფასები, რაღაცა თუზით იმა კომპანიებმა უკვე შეამცირეს, მათ შორის როგორც ბრენდირებულებმა, ასევე არაბრენდირებული და რა თქმა უნდა ეს ტენდენცია გაგრძელდება. ანუ ჩვენ პრინციპში უახლოეს პერიოდში ველოდებით იმას, რომ ფასების შემცირების ესე თქვა ტენდენცია და ტალღა გაგრძელდება. დაახლოებით ამდენ თეთრიანი სხვა საერთოდ ეს არის 3 5-თეთრიანი, 7-თეთრიანი კორექტირება, სწორედ იმ დოზით, რასაც საერთაშორისო ფასები არის შემცირებული, ეს სწორედ ეს ალბათ 3 მაქსიმუმ 10 თეთრი ძლევა საშუალებას იმას, რომ დროის რაღაც გონებული თერმაში კომპანიებმა მოახდინოთ ფასების შემცირება.
საჯარო რეესტრი მიწის რეგისტრაციის სახელმწიფო რეფორმის მეორე ეტაპს იწყებს, როგორ მიმდინარეობს რეფორმა და რას ნიშნავს მისი მეორე ეტაპი სისტემური რეგისტრაციები. ინფორმაციისთვის მიწის რეგისტრაციის სახელმწიფო რეფორმა 2016 წლის 1 აგვისტოს დაიწყო და ორ ეტაპად მიმდინარეობს. რეფორმის პირველი ეტაპი სპორადული რეგისტრაციები, რომელიც მოქალაქეთა ინდივიდუალური განაცხადების საფუძველზე ხორციელდება და მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს. Pro med details ელენა გრიგოლია გვეტყვის, მსოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებული საპილოტე პროექტის მენეჯერი შუადღე მშვიდობის. მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. მადლობა თქვენ მობრძანებისთვის და იმ ინფორმაციის მოწოდებისთვის, რომელსაც ველი თქვენგან. მეორე ეტაპით შეგვიძლია ვთქვათ რეფორმის მიმდინარეობა შევხვდეთ ორი სიტყვით, როგორ მიმდინარეობს და კმაყოფილი ხართ თუ არა ზოგადად და შემდეგ უკვე რას ნიშნავს სისტემური რეგისტრაციები. დიახ, მოგახსენებთ, რომ საქართველოს იუსტიციის მინისტრის ინიციატივით 2016 წლის 1 აგვისტოდან მიმდინარეობს მიწის რეგისტრაციის სახელმწიფო რეფორმა, რომლის ფარგლებშიც გამარტივდა სარეგისტრაციო პროცედურები, მოიხსნა ფინანსური, ასევე იურიდიული ბარიერები და დღეს უკვე 170,000-ზე მეტი საკუთრების უფლება არის საჯარო რეესტრში რეგისტრირებული, რაც ცალსახად მიუთითებს რეფორმის ძალიან დიდ წარმატებას. უკვე მეორე ეტაპი, საჯარო რეესტრი გადადის მეორე ეტაპზე, რაც ითვალისწინებს მიწის სისტემური რეგისტრაციის დაწყებას, რომელიც ხორციელდება მსოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებული ირიგაციის და მიწის ბაზრის განვითარების პროექტის ფარგლებში და ითვალისწინებს გეოგრაფიული მრავალფეროვნების ნიშნით შერჩეულ 12 საპილოტო არეალზე საკუთრების უფლების სისტემური წესით რეგისტრაციას. დიახ, ეს არეალები არის საქართველოს მთავრობის დადგენილებით განსაზღვრული და ეს არეალები არის კარალეთი, ჯიმითი, არბოშიკი, არხილოსკალო, სალხინო, მანგლისი, ზარიძეები, ვედიტკარი, ლახამულა, საგურამო, მზისგული, შუახევი. ეს რის მიხედვით შეერჩა თუ შემთხვევით შერჩევის პრინციპით? ეს არის გეოგრაფიული მრავალფეროვნების ნიშნით და სარეგისტრაციო პრაქტიკიდან გამომდინარე, დიახ, მაქსიმალურად რომ მოიცვა საქართველოს მთელი ტერიტორია და განისაზღვროს, კარგად განისაზღვროს მიწის რეგისტრაციის პრაქტიკა. ამდენად შერჩეულ არეალებში მოხდება სრული აღწერა და სრული რეგისტრაცია მიწის ნაკვეთების, როგორც კერძო ისე მუნიციპალიტეტის და ასევე სახელმწიფო საკუთრებაში არსებულის, ასევე შეიქმნება ერთიანი მონაცემთა ბაზა და უკვე რეგისტრირებული მიწის ნაკვეთები დაკორექტირდება თუ კი ისინი ფაქტობრივ მდგომარეობასთან შეუსაბამო. პერიოდში რა ფორმით მიმდინარეობს კომუნიკაცია, მათ როგორ უნდა მოგმართონ, ან რა უნდა იცოდნენ მანამ სანამ ეს ამასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ პილოტური პროექტი თავის მხრივ 3 ნაწილისგან შედგება. პირველი არის პროცედურული განვითარება პროექტის, რომლის ფარგლებშიც საერთაშორისო ექსპერტების მხარდაჭერით შეიქმნა მიწის მეთოდოლოგიური სახელმძღვანელო, თუ როგორ უნდა განხორციელდეს პილოტური რეგისტრაცია არეალებზე. ასევე შეიქმნა ხარისხის კონტროლის სახელმძღვანელო. მეორე ფაზა უკვე არის უშუალოდ საპილოტო პროექტი. საპილოტო პროექტის ფაზისას, რა ფაზაში ჩვენ დღეს ვიმყოფებით, ხდება სისტემური წესით ყველა უფლების დამდგენი დოკუმენტაციის მოძიება და ანალიზი. ასევე ხდება ფართომასშტაბიანი სოციალური მობილიზაციის კამპანიის განხორციელება, რომელსაც დონორი ორგანიზაცია GIZ აფინანსებს. ასევე მიმდინარეობს ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლების და აღიარების კომისიის წევრების ძალიან აქტიური ტრეინინგი და უკვე ჩატარდა ტენდერი სამზომელო კომპანიის შესარჩევად. ყავს სამზომელო კომპანია, რომელიც მანგლისის არეალზე მოქალაქეებისთვის ყველა დოკუმენტს აზომით სამუშაოებს, რომელიც უნდა ჩატარდეს თავიდან, ისინი იღებენ უფასოდ მეორე ეტაპის მოქალაქეს ყველა სერვისი ამ პროექტის ფარგლებში მიეწოდება უფასოდ. ადგილზე თვითონ სამზომელო კომპანია აზომოს მიწის ნაკვეთს. მოქალაქეები აქტიურად უნდა იყვნენ ჩართულნი ამ პროცესში, ვინაიდან მათ უნდა მიუთითონ სწორი საზღვრები მათი მიწის ნაკვეთებიც. ასევე თუ კი რაიმე უფლების დამდგენი დოკუმენტი მათ სახლში აქვთ, უნდა წარმოუდგინონ შესაბამის კომპანიას. კომპანია ჩაიბარებს განცხადება სარეგისტრაციო წარმოების შესახებ და ეს მთლიანი სარეგისტრაციო პაკეტი გამზადება იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში ეს რეგისტრაცია წარმატებით დასრულდეს. რა იქნება შემდეგ განვითარების ეტაპი და როდის დასრულდება პროექტი? ვადები არის უკვე ცნობილი პრინციპში რომ ვთქვა და ზოგადად მიზანი რა არის ამ რეფორმისა? 170,000 უკვე გვაქვს შედეგი, რომელიც დავდეთ აგვისტოს შემდეგ, მაგრამ საბოლოო მიზანი რა არის პროექტის? საპილოტო პროექტის ძირითადი მიზანია ეს, რომ მოხდეს სრული დაფარულობა. 12 არეალზე არ იყოს ესე ეგრეთ წოდებული თეთრი ლაქები, მოხდეს სრული აღწერა, მონაცემთა ბაზის ერთიანი ბაზის შექმნა, მოქალაქეებისთვის უფასო სერვისების მიწოდება და ეს სახელმწიფოს მისცემს შესაძლებლობას მომავალში ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარების კუთხით, ასევე ეკონომიკური პროექტების განვითარების კუთხით და რაც მთავარია, საპილოტო პროექტის მიზანი არის ამ მთლიანი მეთოდოლოგიის გამოყენების შემდგომ შექმნას ეროვნული სტრატეგია, რომელიც საქართველოს მთელ ტერიტორიაზე გავრცელდება და სისტემური წესით რეგისტრაცია განხორციელდება და მოიცავს საქართველოს ტერიტორიას. საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ამ პროექტების დასრულების შემდეგ და ალბათ ხო ესაც არის მიზანი, რომ შემუშავებული იყოს უკვე ის კარგი სტრატეგია, რომელთაც წავა შემდეგ საქართველოს. დიახ, ეროვნული სტრატეგია არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე თქვენს ეთერს გამოვიყენებ და ვიტყვი, რომ მომავალი თვიდან უშუალოდ მანგლისში ვიწყებთ საველე სამუშაოებს. 4 თვის განმავლობაში გაგრძელდება მანგლისში ეს სარეგისტრაციო და თვითონ საველე სამუშაოები. მიმართავ მანგლისის მოსახლეობას, რომ იყვნენ ძალიან აქტიურად ჩართულები, დაეხმარონ კონტრაქტორ კომპანიას და ადგილზე საველე
knowledge groups, რომელიც საჯარო რეესტრისგან არის და საჯარო რეესტრის თანამშრომლებისგან არის დაკომპლექტებული, რეგიონული ფასილიტატორები, ვინც ადგილზე გაუწევენ აქტიურ კონსულტაციას, ასევე ხარისხის კონტროლის სპეციალისტები, ვინც კიდევ ერთხელ გადააკონტროლებენ სამძებნო კომპანიის მიერ შექმნილ სამუშაოს და მანგლის დიახ. და პროექტის დასრულება უკვე დაგეგმილი არის 2017 წლის ბოლოსთვის და ვფიქრობთ, რომ 2017 წლის ბოლოს უკვე იქნება ნამდვილად ეროვნული სტრატეგია და შემდგომ შესაბამის პროცედურების გავლით განევრცობა საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. დიდი მადლობა წარმატებები, მადლობა ელენე გრიგოლია იყო ჩვენი სტუმარი. საქმის კურსი რეკლამის შემდეგ დაბრუნდება ძალიან საინტერესო ნაწილით, ბოლო ნაწილით, ასე რომ დროებით არ გადართოთ და გველოდით. განვაგრძოთ პირდაპირ ეთერში მუშაობას და დღევანდელი გადაცემის ყველაზე საინტერესო ნაწილი ბოლოსთვის მოვიტოვეთ. დღეს საქმის კურსი განსხვავებულ ფორმატში შემოგთავაზებთ და სპეციალურად თქვენთვის საქმის კურსის მაყურებლისათვის იტალიის, თურქეთის და საფრანგეთის ელჩები ქვეყნის ეკონომიკურ და საინვესტიციო გარემოზე ერთად ერთ სივრცეში ელენე ჩომახიძესთან ერთად ისაუბრებენ. მე საღამომდე გემშვიდობებით გიტოვებთ ამ ძალიან საინტერესო ინტერვიუს. დროებით. ბატონებო, დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ დრო გამონახეთ საქმის კურსისთვის. ჩემთვის დიდი პატივია, რომ აქ და ახლა ერთდროულად სამი ქვეყნის დიპლომატთან ერთად შემიძლია მიმოვიხილო საქართველოს ეკონომიკური და ბიზნეს გარემო და სავაჭრო პერსპექტივები, რომლებიც ჩვენს ქვეყანას თურქეთთან, იტალიასთან და საფრანგეთთან თანამშრომლობის შედეგად აქვს. ახლა დიდ დროს აღარ წაგართმევთ და პირველი შეკითხვით თქვენთან გადმოვალ ბატონო გუმბრუქჩუ. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოსა და თურქეთს შორის ბოლო 10 წლეულის განმავლობაში მჭიდრო ურთიერთობები ჩამოყალიბდა. როგორ შეაფასებთ ამ ურთიერთობებს ეკონომიკურ ჭრილში? პირველ რიგში მადლობა ასეთი შანსისთვის. გამოგიტყდებით, რომ არაერთ ადგილას ყოფილვართ სამივე ერთად, თუმცა ინტერვიუის ფორმატში ეს ნამდვილად პირველი შემთხვევაა. განსაკუთრებით ასეთ მზიან ამინში. რომ დავუბრუნდეთ თქვენ შეკითხვას, უდავოდ საქართველოსა და თურქეთს მჭიდრო სტრატეგიული პარტნიორობა აკავშირებს და ამ პარტნიორობაში ეკონომიკურ ურთიერთობებს ძალიან დიდი ადგილი უჭირავს. თქვენ იცით, რომ ჩვენ საქართველოს ნომერ პირველი სავაჭრო პარტნიორი ვართ და ბოლო 10 წლის განმავლობაში ინვესტიციების კუთხით სტაბილურად ტოპ 3-ში შევდივართ. რასაკვირველია, ჩვენთვის ეს რეზულტატი საამაყოა, თუმცა მიზანი მაინც სხვა არის. სრულად ავითვისოთ საქართველოს პოტენციალი, რომელიც ამ ქვეყანაში არის დარჩენილი. სხვათა შორის გასულ თვეში თურქეთის პრემიერ-მინისტრის ვიზიტი საქართველოში ქვეყნის 7 მინისტრთან ერთად ზემოთხსენებული პოტენციალის ანალიზისთვის ძალიან კარგი საშუალება იყო. ამ შეხვედრაზე მიღწეული იქნა შეთანხმება ორ ქვეყანას შორის თავისუფალი ვაჭრობის მასშტაბების გაფართოებასთან დაკავშირებით და ამ საკითხზე მუშაობა არაუგვიანეს სექტემბრისთვისა უნდა დასრულდეს. მოცემული გაფართოება ცხადია ერთი მხრივ გაზრდის ორმხრივ სავაჭრო მოცულობას და ამავდროულად შეამცირებს სავაჭრო დისბალანსს, რომელიც ამ ეტაპზე თურქეთის სასიკეთოდ არსებობს. ჩვენ ასევე ვიმედოვნებთ, რომ ორმხრივი ინვესტიციების მოცულობაც გაიზრდება უახლოეს მომავალში და ამას ისევ და ისევ თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობები შეუწყობს ხელს. გეტყვით იმასაც, რომ თურქეთისთვის ძალიან ხელსაყრელი და საინტერესოა საქართველოს მიერ ევროკავშირის ქვეყნებთან და ჩინეთთან არსებული თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, რადგან თავისთავად ეს დამატებით შესაძლებლობებს აჩენს თურქი ინვესტორებისთვისაც. თურქეთი ძალიან დიდ პოტენციალს ხედავს საქართველოსთან ეკონომიკური ურთიერთობების განვითარების კუთხით, თუმცა ეს ურთიერთობები ამჟამადაც ძალიან კარგ ეტაპზეა. ალბათ დამეთანხმებით, რომ საქართველოსნაირი განვითარებადი ეკონომიკის მქონე ქვეყნისთვის პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. პრინციპში ეს მეტნაკლებად ასეა ნებისმიერი ქვეყნისთვის. საქართველოს რაც შეეხება, თქვენ იმდენად სტრატეგიული ლოკაცია გაქვთ გეოგრაფიული თვალსაზრისით, რომ ინვესტორებისთვის ძალიან სასურველი ქვეყანა ხართ ფინანსების დასაბანდებლად. ჩვენც თავისთავად გვინდა, რომ ამ პოტენციალის ნაწილი ვიყოთ. ბატონო მენიე, გასულ წელს თქვენ ჩვენი გადაცემისთვის მიცემულ ინტერვიუში ახსენეთ, რომ საქართველომ სერიოზული ნაბიჯები გადადგა კორუფციასთან ბრძოლის მიმართულებით. დაახლოებით 1 წლის შემდეგ, როგორია თქვენი შეფასება ამ მიმართულებით და არის თუ არა მოსალოდნელი ფრანგული ინვესტიციების შემოსვლა ახლო მომავალში საქართველოში? ახლა როდესაც ასე გვერდ-გვერდ ვსხედვართ, იცით რა მახსენდება? რამდენიმე დღის წინ ფრანგულ გუნდს გადავეცი ოქროს მედალი ფარიკაობაში. ახლა კი სწორედ ასე ვართ განლაგებული. თურქეთი ოქროს მედალოსანია, იტალია ვერცხლის მედლის მფლობელი. მოდი ფარიკაობაზე ნუ ვისაუბრებთ. ჩვენ მოწინავე პოზიციებს ვიკავებთ, როგორც იცით. ვაჭრობა ვიგულისხმე, მეგობრებო. კითხვას
რაც შეეხება საფრანგეთის წილი საქართველოს ბაზარზე ჯერ კიდევ მცირე 1.7%-ია. მინდა გითხრათ, რომ ჩვენს ძალებს არ ვიშურებთ იმისთვის, რომ ფრანგული კომპანიების პოზიციონირება გავაუმჯობესოთ საქართველოში. რაც შეეხება საქართველოს საინვესტიციო გარემოს, მე ახლაც იმავე აზრზე ვარ. თქვენ წარმატებით იბრძვით, ასე რომ ვთქვათ, იმისთვის, რომ მდგომარეობა წლიდან წლამდე გაუმჯობესდეს ქვეყანაში. გეტყვით, რომ მზაობა ჩვენგან ძალიან დიდია. უფრო გავაუმჯობესოთ წარმომადგენლობა ქართულ კერძო სექტორში. დიდ პოტენციალს ხედავთ სოფლის მეურნეობის დარგში, კერძოდ ღვინის წარმოებაში. სხვათა შორის, ფრანგული ბრენდები აქტიურად ჩნდებიან ქართულ ბაზარზე ამ ბოლო დროს. თქვენ იცით, რომ სულ ცოტა ხნის წინ თბილისში ფრანჩიზით ფრანგული სასტუმროების და ტურიზმის მენეჯმენტის საერთაშორისო უნივერსიტეტი ვატელი შემოვიდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ვთვლი, რომ ტურიზმი საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი და ღირებული აქტივია. კიდევ ერთ აღნიშნავ, იმისთვის, რომ ინვესტორები მოიზიდოთ, აუცილებელია, რომ უმაღლესი ხარისხის სერვისი შესთავაზოთ. მე მახსოვს, რომ თქვენ საქართველოს როგორც ძლიერ სავაჭრო ჰაბს ისე განიხილავდით. ასევე საფრანგეთის საქართველოში ხორცის წარმოებას და შემდეგ თურქეთში ექსპორტსაც გეგმავდა, როგორც მითხარით. ეს პროექტი კვლავ შემუშავების ეტაპზეა. საფრანგეთის ხელისუფლებამ გარკვეული თანხებიც გამოყო იმისთვის, რომ ამ პროექტის განხორციელების მიზანშეწონილობა და მომგებიანობა შეფასებულიყო. მე დავეთანხმები ჩემს თურქ კოლეგას იმაში, რომ საქართველო უდაოდ საინტერესო ლოკაციაა ბიზნესის წამოწყებისთვის და განვითარებისთვის. ახლა რაც შეეხება იტალიას. ბატონო ბარტოლი, საქართველო იტალიას შორის სავაჭრო ბრუნვამ გასულ წელს 316 მილიონი ევრო შეადგინა. შესაბამისად, ალბათ დამეთანხმებით, რომ ეკონომიკური ურთიერთობები ორ ქვეყანას შორის საკმაოდ პროგრესირებს ბოლო წლების განმავლობაში. იქედან გამომდინარე, რომ იტალია მეორე ინდუსტრიული ქვეყანაა ევროპაში, ხომ არ უნდა ველოდოთ საქმიანი თანამშრომლობის გაღრმავებას ამ მიმართულებით. ჩვენ აქტიურად მუშაობთ სავაჭრო კოლაბორაციის გაუმჯობესებაზე, როგორც იცით, წელს საკმაოდ დიდი ბიზნეს ფორუმი ჩატარდა რომში და საქართველოს ხელისუფლების თითქმის ყველა წევრს უმასპინძლეთ ამ ფორუმზე. ცხადია, ეს არ არის გრანდიოზული ნაბიჯი ჩვენი მხრიდან, თუმცა მნიშვნელოვანი დასაწყისია ჩემი აზრით, რადგან ინფორმაციის მოძიება და წარმატების გაზიარება ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯია. გულწრფელად რომ გითხრათ, ინფორმაციის დეფიციტი ნამდვილად არის საქართველოს საინვესტიციო პოტენციალისა და შესაძლებლობების შესახებ. მაგალითით შემიძლია მოგიყვანოთ. რუმინეთში დაახლოებით 20,000-ზე მეტი იტალიური კომპანია ამჟამად და მე ვერ ვხედავ ერთ-ერთ მიზეზს იმისა, თუ რატომ არ შეიძლება საქართველოშიც ვიყოთ ასეთი მასშტაბური ინვესტიციები წარმოდგენილი. ეკონომიკური თვალსაზრისით, ხომ ფაქტობრივად ერთი და იმავე მდგომარეობა ამ ქვეყნებში. ალბათ უფრო მეტი ძალისხმევაა საჭირო იმისთვის, რომ მსოფლიომ გაიგოს თქვენი შესაძლებლობების შესახებ. თვლი რომ ინვესტიციები ვაჭრობის შედეგად მოდის, რადგან თუ ვაჭრობის წარმატებული გამოცდილება გაქვს ამა თუ იმ ქვეყანაში, ამის შემდეგ გინდება ინვესტიციის განხორციელებაც. ძალიან მიმზიდველია საქართველოს ინფრასტრუქტურული სექტორი. მე რასაკვირველია ვხედავ და ვაცნობიერებ თქვენს მზარდ შესაძლებლობებს და ბოლო პერიოდში არაერთ ბიზნეს დელეგაციას უმასპინძლე იტალიიდან ამ საშუალებებზე მსჯელობის მიზნით. მაგალითად, რამდენიმე დღის წინ ორი საკმაოდ მსხვილი იტალიური კომპანიის წარმომადგენელი იმყოფებოდა საქართველოში და კიდევ ველოდებით არაერთ მათგანს იტალიის ეკონომიკის ვიცე-მინისტრთან ერთად, რომელიც ფიქრობს საქართველოს უახლოეს მომავალში ეწევა. უკვე განხორციელებულ იტალიურ ინვესტიციებზე თუ ვისაუბრებთ, რასაკვირველია პირველია Ferrero, რომლის საინვესტიციო მოცულობაც საქართველოში 81 მილიონი ევროა. ასევე შედარებით მცირე კომპანია სულ მალე დაიწყებს კერამიკული ჭურჭლის წარმოებას თბილისში. დასაწყისისთვის ეს კომპანია 60-მდე ადამიანს დაასაქმებს მომავალში გაფართოების პერსპექტივით. ეს კომპანია საქართველოს მეტწილად როგორც საექსპორტო პლატფორმას ისე გამოიყენებს, რადგან მათი შემოსავლების 60% ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე პროდუქციის რეალიზაციიდან არის მიღებული. ეს შეკითხვა სამივესთან მექნება, ბატონებო. როგორ ფიქრობთ, რა მიმართულებით არის ახლა ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი საქართველოს განვითარება და რა არის ჩვენი ქვეყნის ხელისუფლებისთვის ყველაზე დიდი გამოწვევა საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესების მიმართულებით? თქვენ ახსენეთ ცნობადობის ამაღლების საკითხიც. მოდით ისევ მე გიპასუხებთ. ჩემი დიპლომატიური გადმოსახედიდან და იმედი მაქვს ხელისუფლების წევრები ჩემს სიტყვებს არა როგორც კრიტიკას, არამედ როგორც რეკომენდაციას ისე მიიღებენ. ნათელია ის, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები ბევრ მინუსს და პრობლემას აცნობიერებენ და მუშაობენ მათი აღმოფხვრისთვის. ასევე ვიცით, რომ არაერთი ინდიკატორის მიხედვით დაწინაურდა საქართველოს ბოლო პერიოდში მსოფლიო ასპარეზზე და ეს ძალიან კარგი დასაწყისია. თუმცა ბიზნესმენებს ინვესტიციების განსახორციელებლად მხოლოდ საერთაშორისო რეიტინგები არ უბიძგებს სამწუხაროდ. აქ ქვეყნის საშინაო პოლიტიკაც და რეპუტაცია ძალიან დიდ როლს თამაშობს. მნიშვნელოვანია ინვესტორს ინდიკატორებისა და სლოგანების მიღმა დავანახოთ რეალური შესაძლებლობები
შესაძლებლობები, აი მაგალითად სოფლის მეურნეობის დარგში. თავისთავად კარგია ინვესტორს გავაცნოთ ქართული მიწის უპირატესობები და რეგულაციები, რომელიც ამ სფეროში არსებობს, თუმცა მეორე მხრივ აუცილებლად უნდა თავაზობდეთ ასეთ ინვესტორს მოქნილ საოპერაციო მექანიზმებსა და კანონმდებლობას, რასაკვირველია თუ ქვეყნის პრიორიტეტთა ჩამონათვალში ინვესტიციების მოზიდვა შედის. ვერ მიყიდი მიწას. კი ბატონო, მაშინ გრძელვადიან იჯერა უნდა შესთავაზო, ოღონდ საინტერესო პირობებით. This is a real problem. Yes. I agree with that. I mean, the government is completely aware of that. საქართველოს ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცის, სად არის ხარვეზები და სად არა. და ვხედავ, რომ ცდილობენ მდგომარეობის გაუმჯობესებას. ცნობადობის საკითხს მივუბრუნდები. ერთია, რომ საქართველოს უნდა წარმოაჩინოს თავისი შესაძლებლობები, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია თქვენ მოусმინოთ და გაიაზროთ, რისი მიღება სურს თქვენგან უცხოურ ბიზნეს სექტორს. ეს დიალოგი ხელისუფლებასა და პოტენციურ ინვესტორს შორის უწყვეტი უნდა იყოს. ასევე, გარდა ცნობადობისა, კიდევ ორ ასპექტზე გავამახვილებ ყურადღებას. საქართველოს განვითარებადი ქვეყანაა და მიმაჩნია, რომ ინფრასტრუქტურის განვითარება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. ამიტომ მე მხარს ვუჭერ თქვენი ხელისუფლების 4 პუნქტიან გეგმას, რომელშიც პრიორიტეტი ინფრასტრუქტურის განვითარებას ენიჭება. დამერწმუნეთ, ეს ნამდვილად არის მაღალი კლასის ინვესტორების მოზიდვის გარანტი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია შრომის ბაზრის განვითარება. ინვესტიციები პირველ რიგში მომგებიანი უნდა იყოს საქართველოსთვის დასაქმების მაჩვენებლის გაუმჯობესების კუთხით. ხოლო ინვესტიციების მოზიდვისთვის თქვენ ინვესტორი კვალიფიციური კადრებით უნდა უზრუნველყოთ თავდაპირველად. The labor market is also quite important. We had a delegation of 22 მარტში საქართველოში 22 კომპანიის წარმომადგენლობისგან შემდგარი დელეგაცია იმყოფებოდა. ეს ფრანგული დელეგაციის ყველაზე მასშტაბური ვიზიტი იყო საქართველოში თქვენი დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ. აღნიშნული შეხვედრის შემდეგ რამდენიმე მათგანმა გამოთქვა სურვილი საქართველოსთან თანამშრომლობის, თუმცა გამოიკვეთა, რომ გარკვეული მიმართულებებით სამართლებრივი უზრუნველყოფა და ეგრეთ წოდებული სამართლებრივი შეფუთვა არ არსებობდა. ჩვენ ეკონომიკის სამინისტროსთან შეთანხმებით გადავწყვიტეთ ორგანიზება გაუწიოთ სემინარს, რომელსაც ფრანგი და სხვა ევროპელი ექსპერტების დაესწრებიან და ვიმსჯელოთ საჯარო და კერძო სექტორის პარტნიორობის სამართლებრივი უზრუნველყოფისა და საშეღავათო კანონზე. სიახლე არ არის, რომ არც ერთი კომპანია არ დათანხმდება ინვესტიციის განხორციელებაზე, მანამდე ვიდრე არ იქნება გარკვეული გარანტიები ქვეყანაში სამართლებრივი და ეკონომიკური სტაბილურობის შესახებ თუნდაც. ორ საკითხს მინდა გავუსვა ხაზი. აქედან ერთ-ერთი და ძალიან დელიკატური საკითხია სასამართლოს ეფექტიანობა და თქვენმა ხელისუფლების წევრებმაც კარგად იციან. ამ ინსტიტუტის საიმედოობა და გამჭვირვალობა ერთ-ერთი ძირითადი გამსაზღვრელი ფაქტორია ინვესტორებისთვის განახორციელონ ინვესტიცია ამ ქვეყანაში თუ არა. სამოქალაქო დავების სასამართლო განხილვის გაჭიანურება იტალიისთვისაც არ არის უცხო, თუმცა ამისთვის ჩვენ ცალკე სპეციალიზირებული სასამართლოების შექმნით ბიზნეს დავების მიმართულებით. საკანონმდებლო რეგულაციებზეც მინდა გკითხოთ აუცილებლად. თქვენი შეფასებით ინვესტორებისთვის რამდენად ხელსაყრელი სამართლებრივი გარემოა საქართველოში? კანონმდებლობაზე მეტად ვფიქრობ, სასამართლოს ეფექტიანობა არის უფრო მნიშვნელოვანი. ამიტომაც ვეთანხმები ანტონიოს. ადმინისტრირებისა და პროცესუალური ასპექტები უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე თავად გაწერილი კანონები ამა თუ იმ დოკუმენტში. მიხარია, რომ რამდენიმე დღის წინ, როგორც ვიცი, ინვესტორთა საბჭოს წევრები შეთანხმდნენ ამ მიმართულებით ქმედითი ნაბიჯების გადადგმის აუცილებლობაზე. ვფიქრობ, არაერთი საინტერესო და მნიშვნელოვანი საკითხი მიმოვიხილეთ ბატონებო და მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესო და გულწრფელი დისკუსიისთვის. თუმცა როგორც ვატყობ, რაღაცის თქმა გსურთ. აბრეშუმის გზაზე არ გვისაუბრია და ნება მომეცით დასკვნეთი სიტყვით გამოვიდე. პირველი ბიზნესმენი, რომელმაც საქართველო აღმოაჩინა და აქ იმყოფებოდა ვენეციელი ვაჭარი იყო და მას მარკო პოლო ერქვა. თემა, რომელსაც ანტონიო შეეხო, ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ახლა მთელი მსოფლიო ცდილობს ანტიკური აბრეშუმის გზა აღურძინოს. ჩემი აზრით, საქართველო თურქეთთან, აზერბაიჯანთან და კასპიის ზღვის სხვა ქვეყნებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვან დერეფანს ქმნის. ამავდროულად ჩინეთი ძალიან არის გააქტიურებული ერთი სარტყელი ერთი გზის პროექტის ფარგლებში და მე თუ მკითხავთ, აბრეშუმის გზის განვითარება მთელი მსოფლიოს ინტერესებში შედის. საქართველოს კი ამ მიმართულებით ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. მადლობა ბატონებო კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის. ძალიან ვისიამოვნეთ ამ შესაძლებლობით. ინტერვიუ დავასრულეთ, ზეც ჩავიდა. ნიშანია, რომ სამსახურებს უნდა დავუბრუნდეთ. Thank you.